პირველი ვინ გახსენდებათ სიტყვაზე თანამდებობისთვის შეუფერებელი? კი, გაიცი. ქართულ მღვდლებს თუ წამთ ღმერთის, როგორ ფიქრობთ? ალბათ მათ უნდა კითხოთ, წამთ თუ არა, უბრალოდ მე ძალიან ბევრი მღვდელი მინახავს, რომელსაც ვფიქრობ, საშინელება რასაც ვამბობ, რომ ალბათ ძალაუფლების გამო არის მღვდელი, იმიტომ რომ როდესაც ადამიანი ამდენ აგრესიას, არიან სხვანაირი მღვდლებიც, რა თქმა უნდა, და კიდევ კარგი, მაგრამ ამდენ აგრესიას ქადაგებენ და აი ასე რაღაცა ვიღაცის წინააღმდეგ რაზმავენ საკუთარ მრევლს, მაშინ მე ვფიქრობ, რომ რაღაც სხვა რაღაცის რწამთ. აი თქვენი დონის ქიმიკოსმა თუ შეიძლება რომ დაამზადოს ვთქვათ LSD. LSD? ჩემი დონის ქიმიკოსი თუ წაიკითხავს როგორ მზადდება LSD, მაშინ დაამზადებს.